მოგესალმებით მეგობრებო. ცოტა ხნის წინ მე ჩემთვის აღმოაჩინე რაღაც საინტერესო და მინდა დღეს ახლა მოგიყვეთ მაღაზიაზე და გაგიზიაროთ ჩემი ასე ვთქვათ გამოცდილება. ყოფილა ბევრი ისეთი სიტუაცია, როცა ვთქვათ მე დამჭირვებია ცოტა დიდი ეკრანი გადაღების დროს. Ну, амისთვის რა თქმა უნდა შეიძლება თქვენ შეაერთოთ კომპიუტერში თეზერტ მოდით კამერა, შეხვიდეთ Capture One-ში ან Lightroom-ში და თქვათ გადაიღოთ და ეგრევე ეკრანზე გამოიტანოთ ფოტო. მაგრამ ზოგჯერ ხდება ისეთ შემთხვევა, როცა ან გეზარებათ ეგეთი რაღაცის გაკეთება, ან თქვათ ხართ სადმე ლოკაციაზე და იქ გჭირდებათ ცოტა დიდი ეკრანი. ამისათვის არის ძალიან ისეთი მარტივი და ძალიან მაგარი მეთოდი ჩემი აზრით და ახლა მოგიყვებით, ანუ რა ხდება საერთოდ. დღეს მოგიყვებით და გაჩვენებთ, როგორ შეგიძლიათ თქვენი მობილური ეკრანი გამოიყენოთ როგორც external monitor-ი, ანუ კამერაზე. External monitor-ებიც იყიდება ძალკი კამერებისთვის, მაგრამ პრინციპში იაფი არ ღის, ნორმალური ღის, ვთქვათ, მე მგონი $150-დან ზემოთ. მაგრამ შეიძლება დავზოგოთ ეს თანხა და გავაკეთოთ უფრო მარტივად და შევაერთოთ ჩვენი მობილური, შევაერთოთ კამერას და გვექნება ჩვენი external monitor-ი, ანუ ჩვენი მობილური ტელეფონი. და რას ვთავარია, ეს იქნება ხარისხიანი მონიტორი. ამისთვის თქვენ დაგჭირდებათ, როგორ გითხეთ, ორი კაპიკი, ასე ვთქვათ. ეხა გეტყვით ძირითადად რა დაგჭირდებათ. Ну, მობილური ტელეფონი, რა თქმა უნდა. ასევე დაგჭირდებათ ადაპტერი, რომელიც არის USB-C, USB-ზე. ჩემი ტელეფონი არის Note 9 და ეს მოყვა საერთოდ კომპლექტში. გადამყვანი, ასე ვთქვათ, ადაპტერი, როცა შეგიძლიათ თქვენ უკვე ტელეფონს მიორთოთ რამე USB მოწყობილობა. თუ გაქვთ უფრო ძველი ვერსია ტელეფონის, ვთქვათ, რომელიც არის micro USB-ზე, იგივე ადაპტერი კიდე აგერ არსებობს ამ ტელეფონზე, ვთქვათ, ეს უფრო ძველი ვერსია. ასევე, რა თქმა უნდა, დაგჭირდებათ კაბელი, თქვენი კამერის კაბელი, რომელიც მოყვება კომპლექტში კამერას. ასე რომ პრინციპში საყიდელი არაფერი არ გაქვთ. ერთადერთი თუ არ გაქვთ ადაპტერი, ეს ადაპტერი ღის, ну, რეალურად ალბათ, ну, ამ Amazon-ზე შეიძლება 1-დან $5-მდე და პრინციპში ჩვენ მაღაზიებშიც იყიდება. ასევე არის ესეთი რაღაცა, მობილურის სამაგრი. Ну, ეს არ არის აუცილებელი, მაგრამ კარგია, როცა თქვენ შეგიძლიათ ჰოჩუზე უკვე მიამაგროთ თქვენი ტელეფონი კამერაზე. და რაც თავარია კიდე, როცა იღებთ, თქვათ, ვლოგებს, შეგიძლიათ პირ-პირიქით მოატრიალოთ თქვენსკენ მონიტორი და უკვე ხედავთ ლაივში რა ხდება. შემდეგ თქვენ დაგჭირდებათ პროგრამა, რომელსაც ჰქვია DSLR dashboard, ანუ აი ეგრე გამოიყურება, Play Market-ზე არის ფასიანი ვერსია, მაგრამ ნუ უფასო ვერსიები შეგიძლიათ გადმოკაჩოთ, ეხლა მაღაზია არ ვიტყვი, როგორ შეიძლება ამის კეთება, მაგრამ ნუ ალბათ იპოვით. ანუ DSLR dashboard-ი ჰქვია პროგრამას. ამ პროგრამას გადმოკაჩავთ და ჩათვალეთ, რომ всё ამით სრულდება ყველაფერი, თქვენ ხართ მზად. ასე რომ ნაკითხათ, რომ ეს პროგრამა მუშაობს Android სისტემაზე, iOS სისტემაზე არ ვიცი, მუშაობს თუ არა და საერთოდ არის თუ არა, ну მაგას მოიძიებთ. Android-ზე უბრალოდ ვიცი, რომ მუშაობს. ასევე ეს მუშაობს Canon-ზე, Nikon-ზე და Sony-ზე. სხვა ბრენდებზე სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, მუშაობს თუ არა და არის თუ არ არის. უბრალოდ ვიცი, რომ ამ სამ ბრენდზე ეს პროგრამა მუშაობს. ეხლა რა პლუსები აქვს ამ ყველაფერს გეტყვით? ჩემთვის პირადად რა პლუსი აქვს? ანუ სტუდიაშიც ძალიან დიდი პლუსია, როცა ვიღებ, თქვათ, რაღაც პროდუქციას ფუტ ფოტოგრაფიაში, თქვათ, ბოთლებს ვიღებ ასე შემდეგ, როცა მაქვს აწყობილი, თქვათ, განათება, პირდაპირ ლაივში ხედავ შუქჩრდილებს. კი შეიძლება ეს კამერაშიც დაინახოთ, მაგრამ ნუ კამერის მონიტორი პატარა ამ შემთხვევაში და პლუსი კიდე აქვს ამას, შეგიძლიათ პრო გრძელი შნური შეერთოთ და საერთოდ კამერიდან შორს იყოთ და ისე გადაიღოთ, იმიტომ რომ ყველაფერი კონტროლდება ამ პროგრამაში. ამას ახლა გაჩვენებთ ყველაფერს პრაქტიკაზე, როგორ ხდება. ასევე კარგია, ვთქვათ, ლოკაციებზე როცა დადიხართ გადასაღებად, სადაც იყენებთ ძირითადად შტატივს, ვთქვათ, პეიზაჟის გადაღების დროს, ვთქვათ, რესტორანში იღებთ საჭმელებს, ან ინტერიერს იღებთ. ანუ ყველგან პრინციპში. პლუსი კიდე აქვს ის, რომ პირდაპირ მობილურში შეგიძლიათ ნახოთ ფოტო და მობილურში გადმოიწეროთ, დააშეაროთ, დაამუშავოთ და ასე შემდეგ. ანუ, ну, პრინციპში ძალიან ბევრი პლუსები აქვს. და თუ გაქვთ, თქვათ, უფრო დიდი, თქვათ, планшеტი, მით უკეთესი ჩათვალეთ, რომ უკვე ესეთი mini მონიტორი გაქვთ და უკვე პრინციპში დიდათ არ ჭირდებათ, თეზერტ მოდით შეერთება Capture One-თან ან
Lightroom-თან. იმიტომ რომ ნუ სტუდიაში კიდე შეიძლება ამის გაკეთება, იმიტომ რომ სტუდიაში ხართ, მაგრამ სადმე როცა დადიხართ ლოკაციაზე, ნუ კომპიუტერს ხარ წაიღებთ მაგალითად, მაგრამ ეს უკვე ადვინი რაღაცაა და ეხლა უკვე გადავალ პრაქტიკულ ნაწილზე, ასე ვთქვათ და განახებთ ეს ყველაფერი როგორ მუშაობს. შეერთებული გვაქვს ტელეფონი, პროგრამა დაყენებული. ახლა ჩაულებრივად უნდა ჩავწოთ კამერა. ჩავწავთ. და ამოვარდება ეს ჩვენი პროგრამა. იგია, გადავიდა ჩვენი ეკრანი მობილურში, აქ უკვე გვაქვს ჩვენ და ამ ბევრი ფუნქცია, თქვათ live view გვაქვს, აი აქ შეგვიძლია დავაჭიროთ. იქნება live view. ასე გვაქვს autofocus-ი, თქვათ მინდა დააფოკუსოთ აი აქ. ვაჭერთ და აფოკუსებთ ამით. შეგვიძლია ამ დააფოკუსოთ. ასევე გვაქვს ვიდეოს live view და ასევე ქვემოთ გვაქვს ძალიან ბევრი ანუ ფუნქცია, თქვათ იგივე shutter speed, diaphragma, ISO, ექსპოზიცია, white balance, ლინზის მანძილს კი ჩვენებთ, თქვათ 70 mm-ზე ახლა. და ნუ ძალიან ბევრი რაღაცა აქვს. ასევე აქ შეგიძლიათ შეხვიდეთ settings-ში რაღაცები თქვენ თვითონ დააყენოთ როგორც გინდათ. ასევე როგორც ხედავთ Nikon, Canon და Sony, ანუ Max ამ სისტემაზე მუშაობს. და ვთქვათ, ნუ გადაღება გინდათ, ნუ დააჭიროთ უკვე მოდკას და ჩაუნობრივად ფოტო გამოვა ეკრანზე. აქ უკვე ხედავთ ფოტოს, შეგიძლიათ თქვათ დაზუმოთ, შეგიძლიათ ეს ფოტო გადმოიწეროთ, შეგიძლიათ დააშიაროთ და ასე შემდეგ. ასევე ვთქვათ პეიზაჟის დროს შეგიძლიათ მოხსნათ ეს ტელეფონი, რო არ შეეხოთ კამერას და ისეთ უშოთ გადაიღოთ. ვინც არ იცოდა ამ მეთოდის შესახებ, გეცოდინებათ და სადეთ პრინციპში ძალიან კომფორტულია, მე გირჩევთ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ჩემ გამომწერ, ვისაც არა გამოწერილი ჩემი YouTube არხი, გამოიწერეთ თუ მოგწონთ, რა თქმა უნდა, ასე ვიდეო დალაიკეთ თუ მოგწონთ, კომენტარებში მომწერეთ რამე შეკითხვა თუ გექნებათ და დიდი სიამოვნებით ვეცდები რომ ყველას ვუპასუხო. ასე რომ წარმატებებს გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე.